არ მოგატყუებთ და ქალბატონი ესრასთვის უარის თქმა ნამდვილად რთულია. ისე კარგად იყო მომზადებული, მეორე შეხვედრა აღარც არის საჭირო. ანუ შეგვიძლია ერთმანეთს მიულოცოთ. მგონი საქმე მოგვარებულია. მაშინ გილოცავთ. კეთილი იყოს. კეთილი იყოს, გელოცავთ. მადლობა. მადლობა. ჩინარ. უკაცრავად უნდა ვუპასუხო. მალე მავალ. მოვადიეთ. მალევე შემოგიერთდებით. დიახ, გისმენთ. ბატონო ჩინარ, მნიშვნელოვანია თორე მარდა გირეკავდით. თქვენმა მშობლებმა იჩხუბეს. დედა თქვენმა ყველაფერი დელეწა. და ამ დროს ხელი დაიზიანა. შევთავაზე საავადმყოფოში წავიდეთ მეთქი, მაგრამ არ დამთავრდა. თქვენ იმიტომ გირეკავთ, რომ ქალბატონი ჩაღლა პანიკაში არ ჩავარდეს. არა. ჩაღლას არ დაურეგო ისედაც ნერვიულია ბოლო დროს. ახლა მე შეხვედრაზე ვარ. კარგი, როგორც კი შევძლებ, მაშინ მე მოვალ. კარგი, დროებით. მე ბოდის გიხდით, მნიშვნელოვანი საქმე გამომიჩნდა და უნდა წავიდე. პრობლემა ხომ არ იქნება? ქალბატონ ესრასთან და ბატონ ოზანთან ერთად თუ დაგტოვებთ? არა. ისედაც ყველაფერი მოაგვარეთ. მადლობა და კიდევ ერთხელ გიხდით ბოდიშს. ჩინარ, ყველაფერი კარგადაა. საშიში არაფერია, მაგრამ უნდა წავიდე. მე ვილაპარაკოთ, კარგი? მოგიყვები. სასიამოვნო საღამოს გისურვებთ. ნახვამდის. დიდი სიამოვნებით გნახავდი ჩვენს სასტუმროში. აუცილებლად. დიახ, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, რატომაც არა. იარაღი, რომლითაც ნაპოლეონმა გაიმარჯვა, შურდული იყო. არა, ეგრე შუაშია იყო. ეკო, გისმენ? ეკო, რაღაც მინდა გითხრა. შენ ბოლო დროს ხშირად გითხოვობ და გეცოდინება. ნაპოლეონმა რა იარაღით გაიმარჯვა? ფულით. ფული და ფული. ნაპოლეონი სულ ამას ამბობდა, მამა. მეც იგივე აზრზე ვარ. ფული ძალაუფლებაა. მამა, ხომ ხედავ, მოიცადე? ცოტა ჩაიცი. მე დედამსვი. კროსვორდებშიც კი ფულზე წერენ. ფული, მამა. სამყარო ნიშანს გვაძლევს და უნდა დავინახოთ, რამე უნდა მოვიფიქროთ. ბევრი ფული უნდა ვიშოვოთ. სხვანაირად ვერ ვიცხოვრებთ. ფული გჭირდება, მამა. ბევრი ფული. შვილო, კიდევ რა გინდა? საცხოვრებლად ხომ ყოფნის? არა, მე ვერ ხედავ რომ ყოფნის. სულ გაჭირვებაში ვართ, მამა, სულ. ეკო ამაზე ლაპარაკის მაგერად ჯობს მუშაობა დაიწყო. მამა, მე იმ სამყაროზე გელაპარაკები, რომელიც ჩვენი რაიონის გარეთ არსებობს. იმ სამყაროზე, სადაც ერთი ჭიქა ყავა ჩვენი ხელფასეღირს. ამდენს მხოლოდ მუშაობით ვერ იშოვი, მამა. გაგვიჭირდება, სწრაფი და მარტივი ქონება გჭირდება, ხვდები ამას? შვილა, ჩვენ მხოლოდ ეს გვაქვს. ამ კაფის გარდა არაფერი გაგვაჩნია. აი ეს არის ჩვენი შემოსავლის წყარო. ალბათ სუნამოზე გინდა მითხრა, მაგრამ ხომ იცი რამდენს ვხედით და რამდენი გრჩება. ახლა ახალი შეკვეთა მაქვს, მაგრამ რა ვქნა ეკო? არ გამოგვდის. მოიცადე. უკან დაბრუნდი. კაფეზე? არა, მამა, სუნამო. სუნამო კარგი იდეა. ეს იდეა უნდა გავაფართავოთ. რატომ არ გვაქვს მოგება? რატომ ვერ ვნახეთ სარგებელი? შვილა, უამრავი ხარჯებია. აბანახე რამდენი პროდუქტია. თანამშრომლები გჭირდება. შეფუთვო გჭირდება. მე რას აკეთებ? გზავნი მაღაზიაში და რას იღებ? არაფერს. არა, მამა, არასწორად ვფიქრობ. მოდი ყველაფერი დაევისყ და მომისმინე. აქ ჩვენ ორნი ვართ. 4 ხელი გვაქვს. ყველაფერს ჩვენი ვაკეთებთ, მაგრამ არა მიგჭირდება. ხო, არა, ეკო, რთული საქმეა და არ გამოდის. მამიკო, აქ ყველაზე დაუფასებელი დიდებული მეცნიერის, როდის უნდა დააფასო შენი ნიჭი? ხო, მამა, საკუთარი თავის ერწმუნე. სხვანაირად სხვას ვერ დააჯერებ. ხო, ვიცი რომ ყველაფერს შეძლებ. რა თქმა უნდა შეძლებ. ხო, აბრა. ხო, რა თქმა უნდა. ვიცი რომ შევძლებ შვილო, მაგრამ იცი რა? ყველაფერს თავი რომ დავანებოთ. ჯერ ერთი ადგილი გჭირდება. ადგილი, სადაც ვენტილაცია ყველაზე მნიშვნელოვანია და მოწყობილობებიც. ეს ყველაფერი სად უნდა ვიშოვოთ? მამა, შენ ახლა სუნამოს იმპერატორი გახდი.
ნახვამდის, შეხვედრამდე. დროებით ძალიან გამეხარდა ასეთი ახალგაზრდა და ნიჭიერი ქალბატონის გაცნობა. მე ძალიან მეხარია კიდევ ერთხელ კეთილი იყოს. დროებით. რასაკეთე? არას ვიზამ მივდივარ. ეს რა შეგიძლიათ დაჭდე? ველაპარაკოთ. აქ ამიტომ მოხვედი არა? ხო. ვერ ვიჯერებოზარ, მართლა. ეს რა დამელოდე მე წაგიყვან. არ მინდა შემეშვი. შეგიძლია მანქანა მოიყვანო. ეს რა? ეს რა სახლში წაგიყვან და თან ველაპარაკოთ. გთხოვ. ეს რა? ოზან რატომ არ მანებებ თავს, რა გინდა? ჩემსა და ჩაღლას შორის არაფერია. qalbi ქორწინებაა. დავპირდი და ამიტომ მოვაწერე ხელი. სხვა არაფერია. რას ბოდავ? შენდე ჩაღლა თაფლობის თვიდან დაბრუნდით. ბედნიერი და ღიმილიანი სახეებით ხელზე ბეჭდები გიკეთიათ. ეს ყველაფერი თამაშია. იმიტომ რომ ჩაღლა რთულ მდგომარეობაში არ აღმოჩნდეს. რას მეყვები? ეს რა თამაშია? ერთ სახლში არ ცხოვრობთ? ერთ საწოლში არ გძინავთ? არა ეს რა. ჩვენ შორის არაფერი მომხდარა და არც მოხდება. მე ყოველთვის შენ მეყვარდი. ყოველთვის შენ მეყვარდი და მეყვარები. ჩემს გულში სხვა ქალისთვის ადგილი არ არსებობს. რატომ ოზან რა შეიცვალა? ხომ გეზიზღებოდი? ხომ გინდოდა შურისძიება? ახლა რა მოხდა? რა შეიცვალა? შეგეცადე როცა გაიგე რა მოხდა არა? შენი სიყვარული და სიბრალული არ მჭირდება. შენთვის დაიტოვე, გესმის? შენგან არაფერი არ მჭირდება. სიბრალული არაფერ შუაშია. ვერ ხედავ რა მდგომარეობაში ვარ. შენზე ვარ შეყვარებული, ამას ვერ ხედავ. შენ როცა იტანჯებოდი შენს გვერდით უნდა ყოფილიყავე. მაგრამ არაფერი არ მითხარი. დამტოვე და წახვედი. რამოდენიმე თვე ვცდილობდი შენთან დაკავშირებას და ლაპარაკს. გაიხსენება? უპასუხოდ დამტოვე. არაფერი არ მითხარი, ისე წახვედი. ახლა ვხვდები შენს მიზეზს. ახლა ვხვდები. ხო, ვიცი, დავაგვიანე. მართალი ხარ, ნამდვილი ცხოველი ვარ. კარგი. მაგრამ მომეცი უფლება შეცდომა გამოვასწორო. ძალიან გთხოვ. სხვასხომ არაფერს გთხოვ ეს რა. არას მთხოვ ოზან. გოგონია ამ სიტყვების მერე დაგთანხმდები და ჩაგეხუტები? გოგონია ცოლიანი კაცის საყვარელი გავხდები? რა გინდა ჩემგან? დამელოდე. უფლება მომეცი ყველაფერი გამოვასწორო. ოზან, იმ დღეს კი არა როცა ჩაღლა მოიყვანე ცოლად. იმ დღეს დასრულდა ყველაფერი როცა არ მომისმინე და ხელის თხოვე. გესმის? დასრულდა. არ დასრულდა. არ დასრულდა ეს რა. ეს რა ვიცი რომ გიყვარვარ. ისიც ვიცი რომ დამელოდები. ასე ფიქრობ? ხო. კარგი, ვნახოთ. მადლობა ჩინარ. არაფრის. ჩემთვის ეს მნიშვნელოვანია, ძალიან ვაფასებ. იმედია მავნაჩვევა და არ გაიხდი. სხვა დროს შენთან აღარ ვიქნები. ვიცი რომ ჩემზე გაბრაზებული ხარ, მაგრამ შანსი მომეცი, გთხოვ, ყველაფერს გამოვასწორებ. რომელი შანსი? რას გამოვასწორებ? იცი რა უნდა გააკეთო? იქ წადი, საიდანაც ჩამოხვედი. კარგი? ამჯერად არ საწავალ. თქვენთვის ვიბრძოლებ. უკვე ძალიან გვიანია, დედა. ჩვენ გავიზარდეთ, აღარ გუჭირდები. ადამიანს დედა ყველა ასაკში სჭირდება. მე არ ვიცი, შორიდან როგორ ჩანს, მაგრამ
შინაგანად ყველაფერი გადახელია. ჩაღლა შეხედება რა მდგომარეობაშია. არარეალური სიყვარულისთვის იბრძვის და იტანჯება. ხედავ, ყველაფერს ხვდები და არ საწავალ, სანამ ბედნიერებს არ გნახავთ. რაც გინდა ის გააკეთე. კარგი, მე მაინც არ ვიქნები აქ. ეს რას წავიყვან და წავალ. ეს რას ნიშნავს საწახვალ? ანტალიაში გადავალ და იქვე ვიმუშავებ. ასე ძალიან გიყვარს ეს გოგო. ო, მიყვარს. რადგან შენ საერთოდ არ გგავს. ის კეთილია, ძლიერი. ყველაფერს ვიზამ რომ მისი გული მოვიგო. მაგრამ იმისთვის არა რომ ჩემთან იყოს. მინდა მისთვის ღირსეული კაცი ვიყო. და საერთოდ რატომ გიყვები? სასტუმროში წაგიყვან. Hoş geldin. კეთილი იყოს. ჩაღლა. შენ კიდევ არ გზინავს? Uyuyamadım. ვერ დავიძინე, არ ვიცოდი სად დამეძინე და არ მინდოდა ადგილი წამერთვა. რა თქმა უნდა, შენ საწოლში დაწვევი მე კი დივანზე. ოზან შენი სახლი წაგართვი, ახლა ოთახიც. სისულელეს ნომობ ჩაღლა. ეს ყველაფერი დროებითია. Evet. ვიცი, Biliyorum sürekli. არ არის საჭირო გამეორება. მე ასეთ დროს არ მძინავს მეთქი, ამის თქმა მინდოდა. კარგი, ბალის და მოსასხამს ავიღებ. ოზან, Ya biz eskiden ადრე böyle ასეთები არ değildik. ვიყავით. Uzun uzun დიდხანს sohbet ლაპარაკობდით, ederdik, gülerdik, ვიცინოდით, eğlenirdik. ვერთობოდით. Şu an resmen ახლა კი benden სულ kaçıyor გამერბე gibi. ხარ. ჩაღლა. ოზან, ერთი წინადადება მაქვს ჩვენთან. Şu tedirginliği მოდი ეს atalım ყველაფერი üstümüzden. დავივიწყოთ Eskisi და gibi ძველებურად yakın arkadaş ვიმეგობროთ. olduğumuz döneme არ dönelim, შეიძლება? მართალი ხარ. რადგან არ ვიცი როგორ უნდა მოვიქცე. მართლა არ მინდა გული გადგინო და გაწყენინო. Tamam o zaman. კარგი, Ben şahsen eskisi ძალიან gibi გამეხარდება თუ ისევ eğlendiğimiz მეგობრები arkadaş ვიქნებით. olduğumuz ხშირად döneme ვილაპარაკებთ dönersek და ne ისევ ვიცინებთ სხვადასხვა თემებზე. olur? Şu ıslık Şertan saatleri Hamdi. olmadan და kaldı. მოწყენილი სახით ნუდადი ხარ. ბალის და პლეც გამოვიდან. კარგი. ძალიან მინდოდა ქორწილში ყოფნა, მაგრამ ქვეყანაში არ ვიყავი, ასე რომ მაბადეეთ. არა უშავს. ყველაფერს გამოვასწორებთ. ჩვენ სახალ-სახლში წვეულებას გეგმავთ. არა საყვარელო. ო, რა თქმა უნდა, გელოდებით. გაგაცილებთ. დილამშვიდობის. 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 დილამშვიდობისა. ერთი წუთი შეიძლება? დიახ, რა თქმა უნდა. ყავა მოგიტანე. მე? რატომ გაგიკვირდა? არ ვიცი. მადლობა, კარგია რომ არსებობ. მადლობა. შენც. Bir şey diyeceğim. მისმინე. Ben terasta bir Terasa hazırlık mı yapmak mavacla? istiyorum da. და უიწყარის სიურპრიზის Yeni გაკეთებას unutamayacağım bir გეგმავ. sürpriz yapacağım. Bana yardımcı და olur musun? მეხმარები? სიურპრიზები ჩემი საქმეა, დაგეხმარები, მაგრამ რა უნდა გავაკეთო? Sen kahveni iç, შენი ყავა ben sana დალიე anlatacağım. და თან მოგიყვები. კარგი, დავინტრიგდი. ეკო, ძვირფასო. როგორ ხარ? ეკრემიდან ეკოზე გადასვლა და მე ძვირფასო ეკო ეს შესანიშნავია. კარგად ელებ, შენ როგორ ხარ? კარგად. საღამოს კინოში წავიდეთ. მერე სადმე ყავა დავლიოთ და ვილაპარაკოთ. კინოში არ გამავა, თუ წავალთ. არასაკეთებ. პოპკორნი, ბილეთები, მე ყავა. ფული არ მაქვს. Sana bir şey sor. რაღაც კითხე. არ გამავა. კინო კარგია. ყოველთვის შესანიშნავი იდეა, მაგრამ ჯერჯერობით არა. მოდი სხვა დროს წავიდეთ. მე დავგეგმოთ, კარგი? თუ გინდა ჩაიც წავლიოთ ან ყავა, ბილეთებიც ვიყიდოთ, პოპკორნიც, კარგი? ოღონდ მე. ახლა უნდა წავიდე. მამიკო მელოდება წავალ და დავეხმარები, კარგი? ო, კინოში წავალთ, მაგრამ დღეს არა. დროებით. დღეს არა. სხვა დროს წავიდეთ. აუცილებლად წავალთ. Resmen bildiğin უარი reddedildi მითხრა ya. თუ მომეჩვენა.
მამა მოვიტანე. ყველაფერი ვიყიდე, ყველაფერი რაც კი დამებარე. ზიაც წავიღე რომ არ დამეწყმოდა. თუ აქ დატოვებ ყველა ნახავს, სანამ დედა შენი მოვა, უნდა დავმალოთ. ხო, უნდა დავმალოთ. მოდი მათ სივარში დავმალოთ. კარგი ეკო, ეს ხომ კაფე არ არის, სახელოსნოა და მენექში მათ სივარს არ გახსნის. ღმერთო ჩემო, სად დავმალოთ? სადმე სადაც არასდროს ნახავს. ხო. იქ არასდროს ნახავს. მოდი სკამს მოვიტან. მომეცი, შევინახავ. მიდი, ესეც გამომართვი. მამა დამეჯერა. მომეცი აქ. გამომართვი, მიდი, შეაგდე. ეკო, სულ დაგვავიწყდა. არა დაგავიწყდათ. არა საკეთებთ. არაფერს ჩემო მენექში. ეკოს ხომ იცნო. სულ გაგიჟდა. სკამებზე ზრომიალი გააკლდა და ამასაც აკეთებს. ო, ესე ვერთობით ხოლმე რა ვქნა. დედა რაღაც მოვიფიქრეთ. ფიქრით შეგიძლიათ? არ აქვს ხანია. მამა ხედავ როგორ ხომრობს. დედა, ჩვენ ბევრი ვიფიქრეთ და რაღაც მოვიფიქრეთ. კაფეში ძალიან იღლებენ. საღამოობით ფეხები გტკივა. ვიფიქრეთ საღამოობით კაფეს ჩვენ დავკეტავთ. დედა კი სახლში წავიდეს, ტელევიზორს უყუროს, ფეხები დაასვენოს. რა სიტყვი? გინდა ჩაი მოგიდამოთ. ხო. არა სმალავთ. კარგი რა დედა. ყველაფერში ეჭვი რატომ გეპარება? ამ ოჯახში უანგარო სიკეთე აღარ არსებობს. ხვდები რომ ზომროდ კოლფალის მსგავსები. იცოდე მე რა თქმა არ გამორთქელები ხარო. ეკო მართალია. კარგ გეუბნება და მაშინა პარანოია გეწყება. ეჭვები. აი სულ 60-ზე იყო. დაივიწყა. კარგი ელჩენ, ნუ ბრაზდები. კარგი, თქვენ დაკეტეთ კაფე. მაგრამ იცოდეთ, არაფერი აფეთქოთ. რა თქმა უნდა, კაფე აბა ხომ არ დავაკრავთ. ჩემოძებასო ეს შეცდომა ერთხელ დაუშვი. მეორად აღარ იქნება. კარგი, მაშინ სახლში ადრე წავალ. ტელევიზორს უყურებ და დავისვენებ. აი ასე. მამა ყველაფერი მზად არის. მასალებიც გვაქვს. საღამოს დედა სახლში გავუშვებთ და დავიწყოთ. კარგი? კარგი. გისმენ? ბატონო ოზან, ეს რას თქვენთან შემოსვლა უნდა გცალიათ? დიახ, მცალია. შემოვიდეს. ეს რა? ოზან, გუშინ ყველაფერი თქვი რაც გინდოდა. მეც მაქვს შენთვის რაღაც სათქმელი. კარგი, შენ ოღონდ ამელაპარაკე, მე სხვა არაფერი მინდა. დაჯიქი. არა, ახლა არა, საღამოს ტერასაზე შევხვდეთ. კარგი? კარგი. მაშინ დროებით. ელიფ, შულო მოდი, შენთვის სპეციალურად მომზადე კერძი. როგორ მომშივდა. დედა, ეს რა არის? სერხადი. სერხადი? ვინ არის სერხადი? ინჟინერიის ფაკულტეტი დაამთავრა. თანაც წარჩინებით. არანაირი მავნეჩვევა არ აქვს. უყვარს მუსიკის მოსმენა, სერიოზულად უდგება ქორწინებას და მოკლედ საიმედო ბიჭია. კარგი რა დედა, ეს რა არის? რატომ ისვრი? რა გაწუწუნებს? მითხარი რომ არ მოგეწონა და მორჩა, რატომ ისვრი? რეიხან, მეორე სპეცკერძზე გადადი, ეს არ მოეწონა. გამომართვი ელიფ. დედა შენც? ასე ნუ მეყურებ, მე არაფერ შუაში ვარ. ამ ბიჭს იუპი ქვია. ინჟინერიის ფაკულტეტი დაამთავრა და საკუთარი კომპანია აქვს. დედა რა ბიჭი? მელოტი ბიძია, ვერ ხედავ? თუ ასე მოგწონს, დეიდა გაურიგე. საიდან მოიტანე? დეიდა შენი არ მოეწონება, ვერ ხედავ რანაირია. დაო. ესაც არ გამოვიდა რეიხან. რა ვქნათ? განსაზღვრული ასაკი უნდა დავაწესოთ. ჩაიწერე. დედა, ეს რა არის, რა ხდება? ჩემი თავიდან მოშორება გინდა? შვილო ელიფ, რა სისულელია? შენი თავიდან მოშორება არც მიფიქრია. მინდა ისუსაკმური ეკო მოგაშორო. დაგინახეთ. ბოლო დროს ბევრს უღიმი და ერთად დადიხართ. ეს ამბავი ძალიან მანერვეულებს. დედა, კარგი რა, რას ამბობ? ხო. ასია. ჩვენ ორფალებს არ გვყავს ერთთანებისთვის მისაცემი გოგო.
დედა, მე და ეკო უბრალოდ მეგობრები ვართ და სხვა არაფერი. მაგრამ ხო, მას ძალიან ვაფასებ. კარგი ადამიანია. ახლა კიდევ უფრო მეტად ვცემ პატივს. შეგერგოთ. ეს ამბავი არ მომწონს. თურმე მეგობრები არიან და ძალიან აფასებს. რა სულელური ფრაზებია. რა დავაშავეთ ასეთი? ჩემი შვილები ერტენებს რატომ იზიდავენ? ჩინარ. ახლა ვფიქრობდი, რომ სიხალისე და ენერგია შემომაგდა. მოდი, დაჯექი. გუშინ რა მოხდა? ვივახშმეთ, დაგვთანხმდნენ. აპლიკაციას შემოუერთდნენ და მერე დავიშალეთ. მაგარია. შერაკენი, მომიყევი ასე სწრაფად რატომ წახვედი? დედა ჩემს პანიკური შეტევა ჰქონდა. ყველაფერი დაანგრია, დალეწა. და ამ დროს ხელი გაიჭრა. საშიში არაფერია. უბრალოდ საავადმყოფოში წავიყვანე. ეს არ ამყოფინა და წამლებიც უყიდა. მერე სასტუმროში წავიყვანე. ჩინარ ამას ნოამბობდა, ეხმარა სხვა რა უნდა გაგიკეთებინა. შემეძლო არ წავსულიყავი ეს რა. ჩვენ იმ ქალზე ვლაპარაკობთ, რომელიც არასდროს ყოფილა ჩემთან. ის ყურადღებას არ ემსახურებს. მაგრამ იდიოტი ვარ. ვერასდროს შევიცვლები. არა, ჩინარ. ჩინარი, რომელსაც მე ვიცნობ, კეთილი ადამიანია. ჩინარ. შენ ყველაზე კარგი და ჭკვიანი ადამიანი ხარ, ვისაც ვიცნობ. ასე ნუ ექცევი საკუთარ თავს. მადლობა. უკეთ გავხდი. დედა ჩემი თუ წავა, უფრო დაუმშვიდდები. მეშინია რომ გუშინელის აღამო ჯერ კიდევ დასაწყისია. კარგი, მოდი კარგ თემაზე ვილაპარაკოთ. გუშინ დრო ვერ დაგითმე. თუ გინდა დღეს საღამოს სავარშმოდ გავიდეთ. არ გამოვა, რადგან დღეს საღამოს გეგმა მაქვს. ოზან, რა ხდება, რას აღნიშნავენ? არ ვიცი. ჩინარ, ყველა მოვიდა, მოდი დავიწყოთ. ესეც ასე. კეთილი იყოს, რადგან ჩაღლა და ოზანით შემოგვიერთდა, შეგვიძლია განცხადება გავაკეთოთ. მეგობრებო, ყურადღებას ვითხოვ, რაღაც მინდა გითხრათ. გარწმუნებული ვარ, ყველას გაინტერესებთ, რატომ შევიკრიბეთ, რას აღნიშნათ და საერთოდ რისთვის მოეწყო ეს პარტია. გარკვეული პერიოდი რაღაც შეხვედრები მაქვს, მაგრამ მე არაფერი ვთქვი, რადგან შედეგი არ ვიცოდი. მოლაპარაკება დამთავრდა. ჩვენს აპლიკაციას ანტალიაში გამოიყენებენ. ვერ ვიჯერებ, მეც კი არ ვიცოდი. ამიტომაც მე და ჩინარი ანტალიაში გადავდივართ პროექტის განსახორციელებლად. რა ცუდია, რამდენი ხნით მიდიხართ? ჯერ არ ვიცით, 6 თვე მაინც. სველი პროექტია და აუცილებლად ეგ უნდა ვიყოთ. მადლობა ესრას, რომ უარი არ მითხრა და მომყვება. გილოცავთ ბატონო ჩინარ. გილოცავთ, მადლობა. ჩინარ, მეც კი არ მითხარი, ვერ ვიჯერებ, გილოცავ. სიურპრიზი მინდოდა ყოფილიყო თქვენთვის.
აბა ოზან. უკაცრავად. ბატონო ოზან. არ მოგილოცავთ? რასაკეთებს რა? მივდივარ. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ შენს სახეს ვეღარ დავინახავ. მეგობრებო, წვეულება გავაგრძელოთ. აღნიშნოთ ახალი ამბავი. Çok güzel olacak. Nasıl? Mutlu muyuz? რასაკეთებ? მე რატომ არაფერი ვიცი? დამშვიდობდი ოზან. სიურპრიზი გაგიკეთე არ მოგეწონა? არა. ეს პროექტი ჩაიშლება. არა, არაფერი არ ჩაიშლება. ვინ ხარ? მამა შენის ზურგს უკან ემალები და თავი აქაურობის პატრონი გეგონია? ამ კომპანიას მთელი ცხოვრება შევწირა. წლები აუგო მუშაობ ჩინარ. ეს ადგილი შენი სათამაშო არ არის. ოზან. ასე ძალიან რა გაწუხებს? მიდი პირდაპირ მითხარი. ყველას გაუხარდა. ყველა აღნიშნავს. ჭაღლასაც გაუხარდა. შენ რითი ხარ უკმაყოფილო? ჩინარ. ასეთი ნაბიჯის გადასადგმელად თვეების მუშაობა ასაჭირო ჩინარ. გოლდახოჯული ასეთ პროექტებზე არ მედიან. ეგ დაივიწყე. ეს ჯობს მითხრა კონკრეტულად რატომ გაბრაზდი? ოღონდ გულწრფელად. ჩინარ, ოზან. ირგვლივ მიმოიხედეთ, სად ხართ? რასაკეთებთ? გონს მოდით. ჭაღლა მართალია. აპატიეთ მეგობრებო. გაერთეთ, ბოდიშით. ოზან. ოზან. ოზან მეთქი. ახლა არა ჭაღლა. მე გავყვები. ყოველ ჯერზე როცა რაღაც კარგს ვაკეთებ გიზიანდება. აი ამიტომაც არ მენდოდა თქმა. ვიცოდი რომ ასე მოხდებოდა. ხო, დამშვიდდი. დარწმუნებული ვარ თავს გავართმევთ. ერთად ბევრ კარგ საქმეს გავაკეთებთ და პატივისცემასაც დავიმსახურებთ. კარგია. წავიდა. ვერ გავაჩერე. ზრდა სროლეგაცია. ტიპიური ოზანის საქციელი. როცა კონტროლს კარგავს გიждდება. მაგრამ მიეჩვევა. ხო, მართლა მისგან განსხვავებით მე ძალიან გამეხარდა ეს ახალი ამბავი. დარწმუნებული ვარ ყველაფერს გაართმევთ თავს. მადლობა. არას ამბობენ. ზოგჯერ გარემო უნდა შეიცვალო, რომ უკეთესი გახდეს ცხოვრება. შორსყოფნა ყველას მოუხდება. განსაკუთრებით შენ ეს რა. ბოლო დროს სულ დაძაბული ხარ და ამიტომ გეუბნები. არა, უბრალოდ გეჩვენებათ ქალბატონო ჭაღლა. პირიქით, კარგ ხასიათზე ვარ. დიდი ხანია თავი ასე კარგად არ მიგრძნია. ჩვენერია. კარგად გავერთობთ. ბილეთები უკვე ვიყიდე და უქმეებზე მედივართ. რა მაგარია, აი ასე. აი ეს არის ჩემი კამენილება. ამჯერად გამოვიდა ეგო. მართლაც შესანიშნავი გამოვიდა, იმაზე კარგია ვიდრე ადრე. მიდი მამა, მაგარი ხარ, ყველაფერი გამოგივიდა. ხო, ეგო. მაგრამ ეს ბუზი, აქ რასაკეთებს? აბა ბუზი. დაიჭირა. სად არის? გოლბაში თუ შეფრინდა ყველაფერი წყალში ჩაგვეყრება. სად არის მამა? აი აქ. რატომ ვერ ხედავ, ნახე? კარგი. კარგი. ყველაფერი კარგად არის. დარწმუნებული ხარ? კი, გაქრა. ეგო. გული გამიჩერდა. მეც დაძრევს ამუშავდა. კარგი. გაფრინდა? რაკნა. მორჩა აღარ ჩანს. მამა მისმენა, ვერაფერი ნორმალურად ვერ მიდის. არ გამოგდის. ძალიან მღელავ, თავს უცნაურად გრძნობ. ეგო გაჩვენდი, თვალი არ გვეცეს შულა. თვალი არ გვეცეს. კარგი, მოგლეთ. მაინც ახლა დაგვიჭირეს, ყველაზე დაძაბულ მომენტში.
ეკო შვილო დამშვიდედი, კარი გააღე. არაფერი არ შეიმჩნია. და ვინც არ უნდა იყოს უთხარი რომ დაკეტილები ვართ. მამა, როცა იტყვევი ხმაც გიგეცვლება. კარგი რა, გამიშვი ბავშვი ხომ არ ვარ. მივხედავ. გააღე. ისმენთ გალბატონელი და ზუმრუდ გორფალი. არა ფორმაში ხარ, კლოუნი გახდი? არა. კი, კლოუნი ხარ. დეზინფექციას ვატარებთ და ასე ამიტომაც მაცვია. წამალია დასხმული და ბინძური ჰაერია. არის უთქო. მიდი წადი. რა? არა, შესანიშნავი სუნია. ასეთი სუნი რომელ წამალს აქვს? დედა ზუმრუდ რა ხდება? რამე ახალი იდეა ხომ არ გაქვთ? არა, ჩეკი მოგიტანეთ ჩემ შვილს თავი რომ დაანებო. ჩეკი? თქვენს ოჯახს ახალი ტრადიცია აქვს დედა ზუმრუდ. ისევ ჩეკი, ოღონდ ამჯერად ჩემთვის არა. მადლობა, მაგრამ ვერ მივიღებ. არ შემიძლია. და საერთოდ ძალიან ბანალურად იქცევით. სხვა რამე მოიფიქრეთ. ვიცი რა მარტივად შეიძლება ფულით ჩემი მართო, მაგრამ მიუხედავად იმისა არ მივიღებ. ნახე, იცი რამდენი ნულია. ნახე, შეხედე. არ მინდა. რომ შეხედო, მაინც ვერ მიხვდები. სად გაქვს ამდენი ტვინი? მე დავითვლი. 1 2 3 4 5. 5 ნულია. 5 ნული. წადი სალამ და თანხმდი წადი. ნახე, შეხედე. მოდი აქ ღარიბო. ღმერთო ჩემო. არა, ჩეკების ეპოქა დასრულდა. ნაღდი ფული ჯობს. ნაღდ ფულს მიცემ და ყველაფერი დასრულდება. ჩეკებს აღარ იღებენ. დედა რაზე ლაპარაკობ რა ჩეკი? სად იყავი? ბატონეკოს ჩეკი შევთავაზე, თავი რომ დაგანებოს. რა გააკეთე დედა? ბიჭთან როგორ შემარცხვინე? რა გააკეთა, მიიღო? არ მიიღო იდიოტმა. საერთოდ არ იცის ჩეკი რა არის. ნულებსაც კი არ შეხედა. ვერ ხვდები ეს ახალგაზრდობა რაზე ფიქრობს? ნულებსაც არ შეხედა? არა, არ შეხედა. ადამიანს დააინტერესებდა მაინც რამდენი ნულია. 3 თუ 5. იქნებ 10 ნულია. ჯერ ნახე და მერე თქვი უარი. შეხედოს რა უდგას წინ. ჯერ ნახე მაინც. შემომხედე? რა სიღიმი? არ ვიღიმი. არა. იღიმი. არ ვიღიმი. იღიმი. ასე რატომ იღიმი? ნუ იღიმი. ყველანაირი ფიქრი გააგდე. დაივიწყე, ეს უმაგნისი არაფერში გჭირდება. კარგი დედა, ნუ გეშინია, არ მეშინია. ჩვენ შორის ჯერ არაფერია, არც იქნება. ჯერ? სამსახური და ასე შემდეგ ტყუილია. ყველაფერი ტყუილია მუსა. მისი ერთადერთი მიზანი. ეს რაც აქედან წაყვანა, სხვა არაფერი. ძმაო, თავი უნდა შეგეკავებინა. ყველას თანდასრებით არ უნდა გეჩხუბათ. გეგონია მაინტერესებს მუსა. არავინ არ მადარდებს. ბატონი ჩინარი მეთამაშება. იქნებ ეს რასაც უნდა წასვლა შეიძლება. კარგად ვიცნობ მუსა. ყველაფერს აკეთებს რომ გამამწაროს მე მსჯის. ჩინარს კი შანსი მიეცა. ახლა ისინი აქედან წავლენ. ყოველ წუთს ეს რას გავერდეთ იქნება და ეცდება მისი გული მოიგოს. ჯანდაბა ესრა, როგორ ვერ ხედავ ამას, როგორ. ძმაო, რამდენი რამე გადაიტანეთ. რამდენჯერ ადგინე ამ გოგოს გული. რას ელოდებოდი? მამა, ეკო. რაკენიშვილო. მამა, მოვაგვარა, ყველაფერი ფონდშია. ისეთ ადგილას დავმალე, იშმაკიც კი ვერ იფიქრებს. ეკო, უფლება არ გვაქვს შეცდომა დავუშვათ. არა, მამა, რას მოუგნები? უნგითხარი ყველაფერს მოვაგვარებ მეთქი მშვიდად. ესეც ასე. დაკეთე.